Roman Gotsirius. Მოგესალმებით, დღევანდელი დღეს არ წარმოადგენს გამონაკლის. Დაიწყო განცხადებები, პოლიტიკური განცხადებები ოპოზიციაზე თავდასხმით ხელისუფლების წარმომადგენლებმა და სრულად გადააუწყდათ ის ორი გმირი ადამიანი, რომელიც დღეს უნდა მივაბაროთ მიწას უკრაინაში გარდაცვლილ ჩვენი გმირები დავით ფუჩუკიანი და მიხეილ მაზანაშვილი, რომლებმაც მართლა თავი შესწირეს ამ ქვეყნის უსაფრთხოებას, ბრძოლას ჩვენი ქვეყნის და მსოფლიოს წინააღმდეგ, გასობრიობის წინააღმდეგ გავეშებულ პუტინის რეჟიმს და სამწუხაროა, რომ ეს დავივიწყეთ. მე მინდა აქედან კიდევ ერთხელ მიუსამძლო მის ოჯახებს და გადავიდე ეხა უშუალოდ ჩემს სათქმელზე. თქვენი პათეტიკა თავდაცვის უნარიანობაზე, ჯარის პატივის ცემაზე და მუნდირის პატივის ცემაზე ძალიან ყალბია, რაზე ვსაუბრობთ საერთოდ. Ერთ-ერთი გენერალი კაცი ყავდათ, ერთ-ერთი გენერალი კაცი ყავდათ რიგებში სამხედრო და ის გააქციეთ პარლამენტიდან, გენერალი ჩაჩიბაია. Razia საერთოდ საუბარი, რომელი ჯარის, რომელი უსაფრთხოების და რომელ მუნდირის პატივის ცემაზე საუბრობთ? თქვენს მიერ აგებული ხიდი იქცევა, თქვენს მიერ გაყვანილი გზა იშლება, გამაგრებული შენობები ინგრევა, გადახურული ტაძარი ირღვევა, რასაც ხელს კიდებთ ყველაფერი ფუჩდება და ყველაფერი წყალსმი აქვს. ნახეთ თქვენს მიერ გატარებული რეფორმები და ტალღები, რომლებიცაც თქვენ უნდა გეკციათ სასამართლო დამოუკიდებლად თავისუფლად. ნახეთ როგორი შეფასებები დაიმსახურეს იმ ადამიანებმა, ვის დღეს სასამართლო სახეს კი არ წარმოადგენს, წარმოადგენს ქართული ოცნების სახეს. ის ადამიანები არიან ქართული ოცნების წარმომადგენლები სასამართლოში. არავინ არ ჩათვალოს, რომ ჩვენ მთლიანად სასამართლო კორპუსზე გვაქვს იგივე შთაბეჭდილება და შეხედულება, რაც გვაქვს კონკრეტულად იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც დასანქცირდნენ და დასანქცირდნენ ობიექტურად, ხილებული იქნენ კორუფციაში და პოლიტიკურ მართლმსაჯულების განხორციელებაში. დიახ, კლანის იმ ოთხ წევრზე გვაქვს საუბარი. ჩვენს მიერ დაყენებულია საკითხი ოპოზიციის მიერ და მადლობა მინდა უთხრა კოლეგებს, რომლებმაც ბევრი იშრომეს საგამოძიებო კომისიის შექმნასთან დაკავშირებით და ძალიან სამწუხაროა, რომ ეს საკითხი დღის ეს რიგში შეტანილია, თუმცა კენჭისყრაზე გაურკვეველია, როდის დადგება და მე იმეც ვიტოვებ, რომ აქაც ადგილი არ გვექნება იმ შემთხვევასთან, რომელიც ჰქონდა, როდესაც რუსული კანონის მიღებას აპირებდით და გამოცხადებული ჰქონდა, რომ კენჭისხრა იქნებოდა პარასკევს და უცებ შეიცვალა გადაწყვეტილება და კენჭისხრა გადმოტანილი იქნა ერთ დღით ადრე. ამიტომ, ბატონო თავმჯდომარე, ეს საკითხი აზარალებს სანქცირებული მოსამართლეების ყოლა და მათი მფარველობა, აზარალებს ჩვენს ქვეყანას, ჩვენი ქვეყნის იმიჯს, რეპუტაციას და უსაფრთხოებას და ყალბი პათეტიკური გამოსვლები ვითომ იმას, რა ქვია, ევროპელ პენსიონერებზე ზრუნვით ვერ გადაიფარება იმით, რომ ძალიან მძიმე უმძიმეს ვითარებაში აღმოჩნდით მას მერე, რაც სასამართლო კლანის მეთაურები მხილებული იქნენ კონკრეტულ დანაშაულებში და იქნენ სანქცირებული. ამიტომ დროზე უნდა მივიღოთ გადაწყვეტილებები ამ ადამიანებთან დაკავშირებით, დროზე უნდა შეიქმნა საგამოძიებო კომისია და პასუხი გაეცეს ყველა იმ შეკითხვას, რომელიც გვაქვს სასამართლოსთან დაკავშირებით, აქვს მსოფლიოს მოცინავე ქვეყნებს და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს, რომლებმაც უმძიმესი საჭელი და ვერდიქტი გამოუტანეს მათ. დიდი მადლობა. ბატონი ხატია, მოგვიანებით გამოვა რომან გოცერიძე, ანა ნაცვლიშვილი.